მე ლოცვას არ ამსარი, არც ქრისტიანსაც და არც მუსლიმანს არ. ყველა შეუძლია თავის სალოცავ შეძლოს და ილოცოს და ეი ხმაური არ მოხწოს და სხვა ვერაფერს ვერ გეტყვით. დაგითხრა. ილოცოს კაცო იმან მე არ. მაგრამ ის არ უნდა იგი. რომ არ იყოს საჭირო აიღეს ის, ხო? აჰა. ან მე რა რა გითხრა? ყველაფერი ნათქვამი აქვს და ყველაფერი გარკვეული არის. იგერ არის ხელმოწერები ყველაფერი და მაღაზე მე ხა რა გითხრანე? თავრობა არის იგერ და ჩვენ გადავემტერით ერთი მეორის ახლა. აი ამ შემთხვევაში ამის გულით ვნე. თავრობა შეიძლება გვერდზე დადგეს და მინახარა მეზობელია და უნდა გამიკეთოს რაღაც. 11 სოფელს გვაქვს ერთი ზარზმის ეკლესია. და ამ 11 სოფელს აქვს 6 მეჩეთი. ექვსი. ესე იგი, რა გამოდის? ჩვენ ვართ ჩრდილში, ისინი არიან მაშინ აღარ ვართ ქრისტიანული სახელმწიფო. აი ეს კანონი უნდა მიიღო. მინარეთები არ არის საჭირო, მეჩეთი სადაც უნდა თქონდეთ, მაგრამ ჩვენც მოგვაქციონ ყურადღება, ჩვენც გვინდა ლოცვა. გორა უკითხო მართებული არ არის. აჰა. არ არის მართებული. როგორ არის მართო? შევკითხავთ აშენდა სალოცავი, სალოცავს არავინ არ უსვის. შევკითხავთ დაიდგა ეს. ეს სახელმწიფო უნდა გადაწყვიტოს, ეს ჩვენ გადასაწყვეტი არა. ფერ ვიფიქრებთ ამ საქმეში უბრალოდ დაიძაბა რა მდგომარეობაშია. თითქოს ჩვენ უყავი დავნაშავი ამ საქმეებში. მაგრამ თვითონ იყვენ დავნაშავე, რომ არავის არ შეეკითხებს.